უფლის მიერ საყვარელო, ვინც მოიწმინე დღევანდელი სახარება, კიდე ერთხელ მინდა ამოგიკითხოთ. დაეტყო და მათ იგავსა და სქვა მათ. კაცისაი ვისივე მდიდარი ნაყოფიერიყო აგარაკი და განიზრახვი და გულსა შინათვისა და თქვა: რაიმე ვყო, რამე თუ არა მაქვს სადა შევიკრიბე ნაყოფი ჩემი. დარქვა: ესე ვყო, დავარღვნიე საუჯენი ჩემნი და უფრო ისნი აღვაშენე და შევიკრიფომნი ყოველი ნაყოფი და კეთილი ჩემი. დარქვა სულსა ჩემსა: სულო გაქვს მრავალი კეთილი დაუნჯებული მრავალთა წელთა, განისვენე, ჭამე და სულ დაიხარებთ. ქვამას ღმერთმა: უგუნურო, ამას ღამესა მიგიღონ სული შენი შენგან. ეგე რომელ მოემზადა ვისა იყოს, ეგრეცა რომელი იუნჯებს თავისა თვისისა და არა ღვთისა მიერ გამდირდებოდის. უფლის მიერ საყვარელო, სწორედ ეს ეგავი ყველა ჩვენთაგანზა ყველას გვეკუთნის, რომ ყველა ჩვენთაგანი დავფიქრდეთ. როგორ განმარტავენ ამ იგავის განმარტებლები, რომლებიც განმარტავენ ხშირად ამ იგავებს: ვინც გლახავს კვებავს, ღმერთს კვებავს. აი კიდევ უგუნურება მდიდრისა: პური ჩემია და ყველა ის სიკეთეც ჩემი არისო. ო, იგი მათ ღვთისაჩუქრად კი არ განიხილავს, რადგანაც წინააღმდეგ შემთხვევათი ღვთის მიერ დადგენილი ზედამხედლობით მოიქცეოდა, არამედ საკუთარი შრომის ნაყოფად მიიჩნევს. ამიტომაც ითვისებს რა ამბობს: პური ჩემია და ყველა ეს სიკეთეც ჩემიაო. მე ვამბობს, არ მყავს არანაირი თანამონაწილე, არავის განუყოფ მათ. მთელი ეს სიკეთე ღმერთის კი არა, ჩემიაო. ამიტომაც მხოლოდ მე დავტკბები მისით, ხოლო ღმერთსო არ გავიხდი ამ ტკბობის თანამონაწილეთო. თქვა მას ღმერთმან: უგუნურო, ამას ღამესა მიგიღო სული შენი შენგან. ნათქვამია ასე: სქვა მას ღმერთმან, არა იმიტომ თქითქოს და უფალი ესაუბრებობდა მდიდარს, არამედ ამ სიტყვებს ის მნიშვნელობა გააჩნია, როდესაც მდიდარი ასეთი ამპარტავნული ფიქრებით იყო შეპყრობილი, მაშინ უთხრა ღმერთმა: უფალი უწოდებს მდიდარს უგუნურს, რადგანაც სულისაგან იყო ყველაზე უფრო უგუნურ, ჩევებს ზრახავდა. როგორც ვამჩნევთ, ვინაიდან ყოველი კაცი ხორციელი უგუნურია და ყოველთვის ამაოა, როგორც დავით მეფსალმონი ამბობს: ადამიანი მიზეს იმისა, რომ იგი იუნჯებს და არა უწყის, ვის შეუკრიბოს იგიო. ვინაიდან როგორ უნდა უწყოდე უგუნური მას, ვინც არ იცის, რომ საზომი ცხოვრებისთვის მხოლოდ და მხოლოდ ღმერთის ხელშია და არავის ძალუ საკუთარი ცხოვრების განსრასხვა თავად. ამრიგად, ის ვინც აგროებს საუნჯეს თავისთვის სამართლიანით იწოდება უგუნურა და ვერ ასწრებს თავის განზრახვითა სიხარულში მოყვანას, არამედ სწორედ გეგმათა დასახვისა საბოლოოდ აკოდება ცოცხლად რიგეს, მაგრამ მას რომ გლახაკისავით და მერთისათვის დაეგროვებინა, ასე არ მოიქცეოდნენ. ამიტომაც ვეცადოთ, გამდიდეთ ღმერთში, ანუ მის მიმართ ვიქონიოთ სასოება, ის მივიჩნიოთ ჩემ სიმდიდრე და სალოდოთ სიმდიდრისა. ნუ ვიტყვით: ჩემია სიკეთენი, არამედ სიკეთენი უფლისა. ხოლო თუ კი ეს სიტყვები უფლის საკუთრება, მაშინ მოახდენთ გაუცხოებას ღმერთის მის სიკეთისაგან. ღმერთში გამდიდრება ნიშნავს, რომ თუ კი მე ყველაფერს ჩემსავს გავცემ და ამოწურავ, მაშინაც კი არაფერი აუცილებელი არ არ მომაკვდინე, ვინაიდან სალარო ჩემი საუნჯისა ღმერთია. მე ვაღებ და ვიღებ, რაც მჭირდება.
უფლის მიერ საყვარელნო. გახსოვთ, როცა მოციქულები უფალთან მივიდნენ და კითხეს, როგორი ლოცვით ვილოცოთო. იცით, თქვენ ეს ლოცვა, მამაო ჩვენოს ლოცვა, და აქ არის, რომ წმინდა უფალი და მართავს, როცა როგორც ზეცაში, ისე დედამიწაზე, ყველაფერზე, რას გვეუბნება ამ ლოცვაში უფალი, რომ არსობის პური რას მეუბნებით, რომ არსობის პური მოგცეს. Რას ნიშნავს ეს არსობის პური? ჩვენ მამები ვეზიარე და დღეს ყველა თქვენთაგან მრავალი ადამიანი კვირა დღეს ეზიარება სის და ხორცს უფლის სახტისა და მაცხოვრისა ჩვენისა იესო ქრისტესა. და ესევე ეს პური, როგორც არსობის პური, ჩვეულებრივი პური ისე იწოდება. და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთ ამათ ჩვენთა. ესე იგი ჩვენ უნდა მიუტევოთ ადამიანებს, რომ უფალმა ჩვენს მოგიტევოს ჩვენი თანანადებნი. ესე იგი აუცილებელი ყოფილა სინანული და მიტევება. ესევე ვეხვეწებით, რომ განსაცდელში ნუ ჩაგვაგდებ უფალო. და რას თავარია ვეუბნებით, რომ გვიხსენ ჩვენ ბოროტისაგან, ეშმაკისაგან გვიხსენი უფალო. თურმე რა არის ამ ლოცვაში? ამ ლოცვაში არ არის ყველაფერი აღწერილი, რომ არა იძალგვის გარეშე ღმერთისა, რომ ღმერთის გარეშე რა შეგვიძლია ჩვენ ადამიანებს? არაფერი არ შეგვიძლია. ამიტომაც არის, როცა ადამიანი სიკეთე საკეთებს, არ უნდა იმახსოვრებდეს, რომ ვიღაცა ადამიანს თანხა მისცა, აჩუქა ვიღაცას თავისი თანხა და შემდეგ ესეთი რაღაცა მოხდა, რომ დაიმახსოვრა და არა ღმერთის სიყვარულით გააკეთა ეს მოწყალება, არამედ საკუთარი თავის გამოჩენისთვის, რომ ის ადამიანი შემდეგ გამოიყენოს. ეს უკვე არ არის სიკეთე, ეს არის არ არის სიკეთე გაკეთებული. ყველაფერი ღვთის სიყვარულით უნდა გააკეთოს ადამიანმა. მე ადრე მომიყოლია ეს იგავი და დღესაც მინდა მოგიყვეთ. საბერძნეთში მოხდა ესეთი რამ, როცა მამაშვილი იყვნენ, ძალიან უჭირდა ამ ადამიანს თავის შვილის მოვლა და ერთი მეზობელი შემოვიდა და უთხრა, რომ მეო თანხას გაჩუქებო და თანხა მისცა ამ ადამიანს. და ამან უთხრა, რომ აი მეო დიდი მადლობაო, ეს რა გააკეთეთო, თქვა, ხო და შენო ხვალე ჩემთან ერთად წამოხვალო? კიო, როგორ არა, შენთან ერთად ხვალე წამოვალ მეცო. და აი წავიდნენ მანქანაში, ჩასვა ეს ადამიანი და წაიყვანა. წავიდნენ და როცა შევიდნენ, ხედავს, რომ სექტატურ წრეში მოხდა, სადაც ღმერთის გმობა მიდის და არა სათნოდ საუბრობენ უფალს. შემდეგ მოკიდა ხელი და უთხრა, რომ შემოდიო ჩემთანო და შეიყვანა და ეუბნება, მე ხო მოგეციო შენ საზღაურიო შენი შვილის? აიო, ეხა შეურაცხავიო უფალიო, დედაღთიშობელი და ყველა წმინდანებიო, ამას ვერ გავაკეთებო. როგორო შენ არ მითხარიო, რომ ყველაფერს ჩავიდნენ შენი გულისთვისო? არა, მე ამას ვერ შევძლებო, მე ამას არასდროს არ გავაკეთებო. და ცემეს საშილად, ისე ცემეს, უზომოდ ცემეს და სისხლიანი გამოვიდა და რომ გამოვიდა, ტაქსი გააჩერა, რომ თავის შვილთან წასულიყო, ვერ დგებოდა თავისი შვილი, ისე ავად იყო. და აი მივიდა და როცა მივიდა და მიახლოვდა ამ ეზოს, დაინახა, რომ თავის შვილით, თავის ბავშვებთან ერთად თამაშობს. და როცა მივიდა, დაემხო შვილთან და უთხრა, შვილო, რა მოხდაო? და აი რა მოხდა, მამა და უფალი, იესო ქრისტე გამომეცხადა და მითხრა, რომ მამა შენი, შენ ჩემი გულისთვის ეწამებაო, დაადეკი შვილო და გადი გარეთო. აი ეს არის საოცრება. როგორი წმინდა და მოწამე ერი ვარ ჩვენ, რამდენი მოწამეები ყავს ჩვენს ერში და ჩვენს ქვეყანაში. და ესე უნდა იცხოვროს ადამიანმა, სიყვარულით, ღვთის სიყვარულით. ყველაზე დიდი რა არის? აქ პირველ რიგში წმინდა მამები და ეკლესიის მამები გვასწავლია, რომ შეიყვარეთ უფალი თქვენი გულით, თქვენი სულით, თქვენი ყველაფრით, რომ ისე გიყვარდეთ ღმერთის მეტი არაზად, მეტად არავინ არ უნდა გიყვარდეს. და მიენდე უფალს, მიანდე შენი თავი უფალს და თავი დაიმდაბლე. და თუ ამას გააკეთებ, ღმერთი შემოვა შენში, შენში დაივანებს და ფარად აგეღობება ღმერთი. და მაშინ, როცა ფარად აგეღობება უფალი და შენში შემოვა, მაშინ ის წარმართავს შენ ცხოვრებას, გაგიადვილდება არანორმალური სიხარული, შემოვა შენს გულში და ის სიხარული, რომელიც ჩვენ ყველა ჩვენთაგან სჭირდება ადამიანებს.
აი ამ სიხარულით განიშვალება რასაკვირველია. ბოროტი არაზოს თავს არ დაგანებებს, ვინც მოღვაწეობაშია, მთელი ცხოვრების ბოლომდე სუგვებძის, მაგრამ ღმერთი გადაგატანინებს. როცა უფალი შენთან იქნება, თუ ეს არ მოხდება, ძალიან ძნელია ჩვენი ცხოვრება და ჩვენი გავლა ამ წუთის ოფელისა. ამის გაკეთება ჭირდება ჩვენი ნება, რომ ჩვენი ნება გამოხატოთ ღმერთის წინაშე. ეს არის საჭირო ადამიანმა, რომ გააკეთოს. მაგრამ გახსოვთ ალბათ თავიდანაც დავიწყებ, რომ როცა სასუფეველში იყო ადამ და ევა, უფალმა დაუწესა, რომ აი ერთი ხისგან არეჭამათ ადამს. და ყოველ წუთში ეცხადებოდა და სრულ ნეტარებაში იყო ადამი და ევა. მაგრამ ერთი რამე აუგზალა და ნახეთ რა მოხდა. გვერი შეუშთა ევას, მოწყვიტა და შეაცდინა და ევა მიუტანა ადამს. მაგრამ ადამა იცოდა, რასაც სჭამდა. იცოდა, რომ ღმერთისგან ეს აკრძალული ჰქონდა და არ უნდა მიეღო მას ეს. მაინც შეჭამა. და აი ადამი ეუნება ევას და ადამი იძახის. ცნობილია ამაზე დოკუმენტური ფილმის გაკეთდა, რომ ადამ სადახარ და ადამი აბრალებს ევას, ევა კი აბრალებს იმ გველს. და მთლიანობაში რა მოხდა? გამოძევებული ვართ სასუფევლიდან, ცის ქვეშეთში ვართ ეშმაკთან ერთად. მაგრამ უფალმა შექმნა აღვაშენო ეკლესია, ჩემი და ჩენი ჯოჯოხეთისანი ვერე მოერიავენიანო. აი სწორედ თქვენ მრავალი ადამიანი დღეს მოხვედით აქ, რომ აღსარება ჩააბარეთ მოძღვარს გუში, რომ დღეს ეზიაროთ უფლის ცის და ხორცს, რომ განიწმინდოთ ყველა თქვენთაგანი, მიახლოთ უფალს და შეუდგეთ უფალს და ყოველ წუთში გავიღვიძებთ თუ არა მადლობა შევწიროთ უფალს, რათა ერთობით, ერთითა გულითა და ერთისა სულითა მარაჯამს ვადიდებდეთ მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აზდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ღმერთმა დაგლოცოთ და ცოცხალი რწმენა მოგცეთ. ამინ.